მოკლედ გამარჯობა თურბობ პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ ახალი წელი უბრალოდ ყოველას ჯამჯერად და მენერად ყოფილიყავით და მოკლედ ეს იქნება წლის პირველი ვიდეო და ვაპირებ მაშინ გიგოს მას აქვს 5 subscriber-ი ვესები რა ანუ თქო უნდა ჩავაგდო მაგის ლინკი ხო და მოკლედ აი მაგალითად რამოდენიმე ნახვები აქვს აი მაგალითად ჩიჩუჩიდან ეს მაგალითად აუჩიოთ ეს ვიდეო აი ახლა გეტყვით თუ როგორ უნდა გაკეთოთ ეს მაშინ ხო მოკლედ აქ შევიდეთ აქ აი ედიტი აქვს აი ჯიზი მოკლედ ესე კლიკერთან შეფტიმა ეს ვიდეო და მოკლედ აბა ნახვანც გამოიწერეთ ჩემი გიკოს და ჩემი გორბის არქი მოკლედ ნახვანც